სური სადარბაზოების ხიბლი, ის რაც ჩვენს დედაქალაქს წარსულიდან შემორჩა, სადარბაზოები, რომელიც მფლობელთა ხასიათს და გემოვნებას გადმოსცემს. კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც მეტ მზრუნველობასა და ყურადღებას მოითხოვს. გიორგი კალადიას რუბრიკაში ამბები ხელოვნების სასახლიდან. დილამშვიდობისა. დღეს ჩემი რუბრიკა საინტერესო ამბებს თბილისის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და ძველი უბნიდან, სოლოლაკიდან მოგიყვებათ. მე-19 საუკუნის დასაწყისშივე შეიძლება ითქვას თბილისმა მთლიანად იცვალა იერსახე და როგორც მაშინდელები ამბობდნენ, საქართველოს დედაქალაქი დაემსგავსა რომაელ ღმერთს, იანუს, რომელიც ერთი სახით აზიისაკენ, მეორე სახით კი ევროპისაკენ იყურებოდა. ამ ფრთიანი ფრაზის საუკეთესო დასტურია ეს სახლი მაჩაბლის ქუჩაზე, რომელსაც მეორენაირად კალანტაროვის სახლსაც ეძახიან. აი ამ სახლის არქიტექტურა, მისი ეკლექტიკა, როგორც გითხარით, აი ფრთიანი ფრაზის საუკეთესო დასტურია. ჩვენ დღეს ისტორიის მოყოლას ამ სახლიდან დავიწყებთ და დღევანდელი რუბრიკის მეგზური ორი ადამიანი იქნება. დავით გოგშელიძე, თბილისის მოყვარული, მისი ერთ-ერთი საუკეთესო მცოდნე და ფოტოგრაფი ირინა აბჟანდაძე, რომელმაც ასევე თბილისი საუცხოოდ იცის. ასე რომ საინტერესო ამბების მოყოლა აი ამ ულამაზესი სახლიდან დავიწყოთ. კალანტაროვის სახლი უნიკალურია არა მარტო არქიტექტურით და განსაკუთრებული ეგზოტიკური იერსახით, არამედ ერთი თითქოს და უმნიშვნელო დეტალით. მის კედელზე დღემდე შემორჩენილია მშენებლის ვინაობა. ფასადზე რუსული წარწერა, საიდანაც ვგებულობთ, რომ ეს საუცხოო სახლი ინჟინერ სარქისიანს აუშენებია. კალანტაროვის სახლი ასევე კარგი დასტურია იმისა, რომ მე-19 საუკუნეში თბილისში ევროპიდან შემოსულმა ახალმა წესჩვეულებებმა, საცხოვრებლის ახლებურად გამართვის დამკვიდრებამ შეცვალა თავად ცხოვრების ნორმები, გემოვნება, მოთხოვნილებები. თბილისის ყოფა ცხოვრებაში ბევრი თავისებური, სრულიად სპეციფიკური, საგანგებოდ თბილისური არქიტექტურის ტიპი ჩამოყალიბდა, რასაც ამ ქალაქის გარდა ვერსად ვერ შეხვდებოდით. სადარბაზოები კი თბილისში 1850-60-იანი წლების შემდგომ ახალი ტიპის ფეშენებელურ სახლებთან ერთად ჩნდება. მანამდე თბილისური სახლების უმეტეს ნაწილს შესასვლელი აივნიდან ჰქონდა. კიბე კი გარედან იყო მიდგმული აივანზე. ახალმა გემოვნებამ შედეგად კი ის მოიტანა, რომ სადარბაზო სახლის მეპატრონეთა ერთგვარ სავიზიტო ბარათად იქცა და როგორც ქალაქური, ბურჟუაზიული ყოფის სიმბოლო მდიდრულად იყო მორთული. საგანგებოდ გაფორმებული ვესტიბიულით, იატაკზე წარწერით სალვე, პილასტრებით, დეკორატიული ნაძერწობით, მოზაიკით, ცხაურებით, სალონური ხასიათის ნაირფერი მხატვრობით და ვიტრაჟებითაც კი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მიხეილ კალანტაროვის სახლში, რომელიც გადმოცემით იყო ბაქოში გამდიდრებული ნავთობ მაგნატი. გადმოცემით ეს სახლი მიხეილს აუშენებია მისი მეზობლის დავით სარაჯიშვილის ქვემოთ დადგმული გერმანული სასახლის საპირწონედ და გამოუყვანია არანაკლებ დიდებული ისლამურ სტილში გადაწყვეტილი, ეგრეთ წოდებულ ნეომავრიტანულ არქიტექტურულ სტილში შესრულებული სასახლე. ასევე გადმოცემით მის მეუღლეს ძალიან მოსწონებია თბილისის ოპერის შენობა და ქმნისთვის უთხოვნია ოპერის მსგავსი ორნამენტებით დაემშვენებინა სახლი. თქვენ ახლა უყურებთ ამ შესანიშნავ სადარბაზოს, რომელიც გასაოცარი მასალით არის შესრულებული, გასაოცარი ნამუშევარია, რომ შეხედოთ ჭერს, ღია ჭერს, რომელიც გადმოცემით ადრე შუშით არ ყოფილა დაფარული იყო ვიტრაჟი, ფერადი, რომელიც მზის ზენიტის დროს ქვემოთ იშლებოდა საოცარ ფერებად. რომ დააკვირდეთ კიბეებს, ნახავთ აქ სამაგრებს, ოქროსფერ სამაგრებს, რომელიც თავის დროზე წითელი ხალიჩისთვის იყო გამოყენებული. მასპინძელი და სტუმრები შემოდიოდნენ, ხდებოდათ ეს დიდებული სანახაობა. ზემოთ ვენეციური შუშით, ესე იგი ვენეციური სარკე. მიუხედავად ამდენი დროის გასვლისა,
მიუხედავად რესტავრაციისა და აქ ხედავთ გაყვანილობას ესე დაუგეგმავ გადაღებას სახლი კვლავ ინარჩუნებს თავის დიდებულებას და შვენებას. თბილისის საოცარი კონტრასტების ქალაქი. ამის დასტურად მე ქიქოძის ქუჩაზე მოვედი, რომ ერთი ძალიან საინტერესო მაგალითი გაჩვენოთ. ეს არის ეგრეთ წოდებული იტალიური ვილა, ასე შეარქვა მოსახლეობამ უზარმაზარი შენობა, საოცრად ლამაზი აივნებით, აი უხვად გაფორმებული ჩუქურთმებით, ინიციალებით, ლარნაკებით და ასე შემდეგ. აი ნამდვილად ისეთი შენობა, რომელიც მე-19 საუკუნის იმპერიის ნებისმიერ დედაქალაქს დაამშვენებდა. მის გვერდით დგას ეგრეთ წოდებული ვარდისფერი სახლი, საკმაოდ კოხტა, მაგრამ არც თუ ისე განსაკუთრებული ფასადით. თუმცა გაფორმებულია ჩვეულებრივ, ისე როგორც ეს მაშინდელ თბილისში იყო მიღებული, თუმცა თბილისის არაჩვეულებრივობა სწორედ ამაში გამოიხატება. აი ასეთი ჩვეულებრივი ფასადის მიღმა განსაკუთრებული უნიკალური ინტერიერი შეიძლება იმალებოდეს. ეს ვარდისფერი სახლი სწორედ ამისი საუკეთესო მაგალითია. დასტურად მე მის სადარბაზოში შეგიყვანთ. დავით, მართლაც გამორჩეული ინტერიერია. რა შეიძლება ამ სადარბაზოს შესახებ გითხრა? ეს სახლი ეკუთვნოდა მაშინდელი ელიტის ერთ-ერთ წარმომადგენელს ისაი პიტოეს, რომელიც მისი ოჯახით ცხოვრობდა ამ მთელ კომპლექსში. სახლი ორი ნაწილისგან შედგებოდა, ეხლა ვიმყოფებით ქიქოძის 9 ნომერში, რომელიც გამოიყენებოდა საქველმოქმედო საღამოებისთვის და მაშინდელი თბილისური ბოჰემის თავშესაყრელ ადგილას და არანაკლებ საინტერესო ნაწილი 7 ნომერი იყო საცხოვრებლად გამოყენებული. ზემოთ რო აიხედოთ, დაინახავთ შემორჩენილ, საოცრად შემორჩენილ კედლის მხატვრობას, ამ ჭერს, რომელიც დაფარულია ესეთი ქარაგმებით, ორნამენტებით. არქიტექტურულად ეს არის შაბლონურად შესრულებული ნახატი, თუმცა გამორჩეულია მისი საოცარი ფერები, რომელიც ერთ საუკუნის შემდეგაც ესე ანათებს. ისიც საოცარია, რომ კომუნისტურ რეჟიმს გადაურჩა ეს მხატვრობა, იმიტომ რომ მეტად სავარაუდოა, რომ მთლიანად სახლი იყო დაფარული სხვადასხვანაირი მხატვრობით, გამოსახულებებით, თუმცა ბოლშევიკულმა რეჟიმმა, როგორც ყველაფერი საოცარი, ესეც გაანადგურა რამდენიმე ფენის კირით არის და შეთეთრებული. აქაც ხდება ესეთი დიდებული კიბე, რომელსაც როგორც კალანტაროვის სახლში ვნახეთ, ასევე აქვს ესეთი პატარა სამაგრები, ასევე წითელი ხალიჩისთვის. ზემოთ ნახავთ ამ დიდებულ ხვეულ კიბეს, რომელიც სავარაუდოდ კიბეთ კი ესე იქნებოდა, მაგრამ ეს შეყენებული გამაგრებები სხვა სახით იქნებოდა და შემდეგ არის დამატებული. იატაკიც თავისთავად კომუნისტური რეჟიმის დროს არის გამოცვლილი. ზემოთ ასევე ვნახავთ ჩვენ ღია ჭერს, რომლითაც სინათლე ბუნებრივად ნაწილდებოდა ამ სახლში. პიტოევის სახლში ყველაზე გამორჩეული მაინც კიბეა. ის ამ დიდ სივრცეში საოცრად ელეგანტურად უხვევს და საფეხურებს შორის გამოჭრილი ორნამენტებით ბრწყინვალე ვიზუალურ ეფექტს ქმნის. ძველ თბილისში სადარბაზო წარმოადგენდა შესასვლელს ერთ ან რამდენიმე ბინაში. პიტოევის სახლის მსგავსად სადარბაზო საკმარისად განათებული საზეიმო სივრცე უნდა ყოფილიყო. მისი ჭერი დეკორატიული როზეტით ფორმდებოდა, საიდანაც ჭაღი იყო ჩამოშვებული. კიბის პირველ საფეხურთან ჩვეულებრივ მაღალ, დეკორატიულად გაფორმებულ კანდელაბრს დგამდნენ, რომელსაც ნათურა აგვირგვინებდა. დღისით სადარბაზოში ბუნებრივი განათება კარის ღიობიდან ან შემინული ჭერიდან შემოდიოდა. ფოტოგრაფი ირინა აბჟანდაძე ერთ-ერთი იმათგანია, რომელიც ძველ თბილისს, მის არქიტექტურას, ურბანულ ისტორიას და მათ შორის სადარბაზოებს საუკეთესოდ იცნობს. ის თითქმის ყოველდღიურად ძველი ქალაქის უბნების განუმეორებელ ხილს ფოტოკადრებში ინახავს და მიიჩნევს, რომ ქალაქის სიძველის შენარჩუნება უპირველეს ყოვლისა აქ მცხოვრები ადამიანების მოვალეობაა. ეს არის ჩვენი ეთნოკულტურული ფასეულობა და პრინციპში ამის შენარჩუნებაში ხელი უნდა შეგვიწყოს სახელმწიფომ. სახელმწიფოს ნება არის, მაგრამ თვითონ მოსახლეობას უნდა კონდეს მაცხოვრებელს განსაკუთრებული მგზნობელობა ამის მიმართ. იმიტომ რომ მე როცა დავდივარ და რაღაცებს ვიღებ, ზოგიერთი სიხარულით ხვდება, რომ როდის დაინგრევა ქალბატონო ეს სახლი და ძალიან გული მტკივა, იცით, როცა ამას ვისმენ. ეს არის ჩვენი მოვალეობა. იაპონელებს აქვს სხვათა შორის გენიალური რაღაცა, რომ ისინი ძველ ნივთს, ვერცხლის ან ლითონის ნივთს არასოდეს არ აპრიალებენ. ცდილობენ
შეუნარჩუნონ ის ძველი სახე რა. აი ესევია, აი ესეთივე სალუქი ნივთივით არის გასაფრთხილებელი ჩვენი არქიტექტურა, ახალს არაფერს არ ვამბობ. ცნობილი ქართველი მხატვარი ივანე ვეფხვაძე იგონებს, რომ მე-19 საუკუნის დასასრულის და მე-20 საუკუნის დასაწყისის თბილისში საქმოსნებს ჰქონდათ საამქროები, რომლებიც სპეციალიზირებულები იყვნენ სადარბაზოების მოხატვაზე. ისინი ამისათვის გაგიკვირდებათ და ევროპიდან, გერმანიიდან, საფრანგეთიდან, იტალიიდან ქირავდნენ საკმაოდ ცნობილ მხატვრებს და მოხავდათ თბილისში სადარბაზოების მოსახატად. ამ საქმეში მონაწილეობდნენ, რა თქმა უნდა, ქართველებიც. ივანე ვეფხვაძეს ვიცით, რომ რამდენიმე სადარბაზო მოუხატავს. სადარბაზოების მოხატვაზე იყო სპეციალიზირებული გიგო ზაზიაშვილი, ნიკო ფიროსმანის თანამედროვე და მისი ახლობელი. თავად ნიკო ფიროსმანი, იცით, რომ ის ფირნიშებთან ერთად კედლებსაც ხატავდა, თუმცა სამწუხაროდ მის მიერ შესრულებული კედლის მხატვრობა არ შემოგრჩა. ის რომ თბილისში და თბილისური სადარბაზოების მოსახატად ძალიან ცნობილი მხატვრები მუშაობდნენ, ამაზე აი ეს სადარბაზო მეტყველებს, რომელიც ასათიანის 58-ში მდებარე სახლშია მოთავსებული. ეს სადარბაზო არის ერთ-ერთი გამორჩეული თბილისურ სადარბაზოებს შორის და ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი მისი გასაოცარი კედლის მხატვრობის გამო. თქვენ ჭერზე ხედავთ საოცარ მითიურ გამოსახულებებს, ასევე ხედავთ მაიმუნებს, ფრინველებს და ძალიან გამორჩეული არის თვითონ ფერი, როგორ ფერში არის შესრულებული, არის ლაჟვარდოვანი ფერი, რომელიც გადადის წითელში, არის შავი ფერი, რომელიც თამაშობს ოქროში. საშინელ მდგომარეობაში არის სამწუხაროდ ეს 70-წლიანი ძნელბედობის პერიოდი, 90-იანი წლები და დღევანდელი დაუდევრობა, რომ შეხედოთ წარწერები, უაზრო სტენსილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, სავარაუდო არის, რომ კედლებს მიღმა ჯერ კიდევ არის ასეთივე გასაოცარი მხატვრობა და შესაბამისი აღდგენისა და მოლაპატრონობის შედეგად ეს ყველაფერი შეიძლება გამოჩნდეს და დავიცვათ და რესტავრაცია გავუკეთოთ. ასევე მინდა აღვნიშნო, თვითონ თბილისური სადარბაზოების ერთ-ერთი გამორჩეული მახასიათებელი იყო მოპირკეთება და ძალიან მოდური იყო მაშინდელი იტალიელი ხელოსნის საამქროს იატაკის ქონა, ანჯელო ანდრიოლეტი, ასევე ხშირად არის ხოლმე ამოტვიფრული. დიდად სავარაუდო, რომ აქაც ესეთი რაღაცა იქნებოდა. მარმარილოს კიბესაც ხედავთ და თვითონ სახლი რომ შიგნიდან დაათვალიეროთ, იქ არის საოცარი ელემენტები კიბის უჯრედებში, მაგალითად ლომის თავები, გამოყვანილი ქარაგმები და ასე შემდეგ. ნუ ეს დეტალები არის აი მართლა გასაოცარი. ამდენად თბილისი ის ქალაქია, რომელიც თავის განუმეორებელ ხიბლს და ისტორიას არა მარტო გრანდიოზულ შენობებში და დიდ სასახლეებში ინახავს, არამედ მცირე დეტალებშიც. დეტალებში, რომლებსაც განსაკუთრებული მზრუნველობა და მომფრთხილება სჭირდება.